გურიისა და აჭარის მსგავსად განსაკუთრებით რთული ვითარება და მძიმე ვითარება დიდ თოვლობამ შექმნა იმერეთშიც, სადაც ამ დროის მონაცემებით თითქმის 150-მდე სოფელი სრულად არის გარე სამყაროს მოწყვეტილი და ის ადამიანები და ადგილობრივი მოსახლეობა სრულ იზოლაციაში იმყოფებიან. 300,000 აბონენტს კი არ მიეწოდება ელექტროენერგია და ნაწილ მათგანს არც ბუნებრივი აირი. განსაკუთრებით რთულია ვითარება ვანსა და ბაღდადშიც, სადაც როგორც მოსახლეობა და ადგილობრივი მაცხოვრებლები ჩვენ გვიყვებიან 2 მეტრამდე არის თოვლის საფარი და მათი საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები არის სრულად დაფარული. ასევე ისინი საუბრობენ იმაზეც, რომ არ არის გაწმენდილი საავტომობილო გზები და ვერ გადაადგილდებიან ვერც ავტომობილები და მთელი 3 დღის განმავლობაში ისინი დახმარებას ითხოვენ შესაბამისი უწყებებისგან, მაგრამ მძიმე ტექნიკა ადგილზე ამ დრომდე არ გამოჩენილა, თუმცა როგორც ისინი აღნიშნავენ, ამ სოფლებში ძალიან ბევრი მოხუცებული ადამიანი ცხოვრობს და მათ სჭირდებათ, რომ დროულად მოხდეს გარე სამყაროსთან დაკავშირება, შეძლონ მათ ქალაქებში მისვლა იმისთვის, რომ ელემენტარული საჭიროების აუცილებლობის მქონე პროდუქტები შეიძინონ, ასევე მედიკამენტები, რადგან როგორც ისინი ამბობენ, მოხუცებულ ადამიანებს შეიძლება ნებისმიერ დროს დასჭირდეთ მედიკამენტები ან თუნდაც ექიმების დახმარება და ამას ვერ მოახერხებენ, რადგან სოფლებში ფიზიკურად არ არსებობს მისასვლელი გზები და როგორც ისინი ამბობენ, მთელი 3 დღის განმავლობაში უწყვეტად მოითხოვენ დახმარებას, თუმცა უშედეგოდ. არავინ არაფერში არ გვეხმარება. დენი ჩვენზე არაა და არაფერი. მიცვალებული ყავს სოფელში და გზა 3 დღეა მიცვალებული საავადმყოფოში არის და სოფელში ვერ მივიყვანეთ, გზაი არ გაგვიწმინდეთ. მაგენია ხალხი, მაგენია დასაზოგი. ეგერე სახლი როჩანა გორზე. იქედან ვარ გამოსული აგერო დვიჟოკი ჩართო მეზობელმა და შვილებს ხმაი მივაწვდინო რომ მოგვეხმარო. პურის ფილებს მეშოკით კი არ ყიდიან, კილოობით გზაი მაქვს, თუ კვალი მაქვს, თუ რაც იწევიდე და მევიტანო კილოობით. გამოუშვენ ტრაქტორი და ეგია გაწმენდილი? ეგია გაწმენდილი? რაფერ ამოვა აქ არის სასწრაფო ამოვა? მიცვალებული ვერ მოგვყავს, საჭმელი ვერ მოგვაქვს, დენი ჩვენ არ გვაქვს. რა გავაკეთოთ? ზედამანშიქედან გრეულა ერთი სახლი, ჩემა გოგომ დამირეკა ვანიდან. და ძლივს გამოუსწრიათ გარეთ. ჩემი დედამთილი არის ჩარჩენილი, ჩემი ძმარი ვერ მიდის რომ მიეშველოს, იმიტომ რომ იქამდე მსხვილი უახლოეს სოფლამდედაც არ არის გათოვლილი. მოხუცი შუახნის ხალი არის მარტო, გარეთ ვერ გამოდის, შუქი არ არის, ვერ ვეკონტაქტებით. დაახლოებით 15 ოჯახია ესეთ სუფრეში. 2 მეტრს სადაც და თოვლი და კიდე თოვს. მეზობელი წავიდა თავის სახლის მისაშველებლად და ისიც მეზობელთან არის 3-ს უკვე წინ მივდივარ და ვეღარც უკამბრუნდები. ცუდი მდგომარეობა არის, 2 დღეა არ აქვთ ელექტროენერგია, გზაც გაუწმენდავია, არავის არ გაუწმენდია, უპატრონოდ ესე არიან. საერთოდ არავინ არ მისულა დასახმარებლად, პროდუქტებიც მარაგი ამოწურული აქვთ. ეზოში შესასვლელი ჭიშკარიც მთლიანად დაფარული არის, ძალიან უხვინალექი მოვიდა, ესე მომზადებლები შეხვდნენ, მაგრამ მთავრობისგან არანაირი დახმარება არ არის, ესე უპატრონოდ არიან 3 დღის განმავლობაში. არა მარტო ჩემს სოფელში, მთლიანად ვანის რაიონი არის უპატრონოდ დატოვებული. თითქოს გაწმინდეს, მაგრამ არაფერი არ გაუწმენდიათ, გამოიარეს და ეს ჩათვალენ გაწმინდათ. არსებულ ვითარებას კიდევ უფრო მძიმებს და ართულებს ის ფაქტი, რომ ამ წუთებშიც გადაუღებლად და ინტენსიურად თავს დასავლეთ საქართველოში, როგორც ადგილობრივები ყვებიან, ეგრეთ წოდებული ხელისუფლება სრულიად მოუმზადებელი შეხვდა დიდ თოვლობას და ისინი ამბობენ, რომ ხელისუფლება გამოცდილებას მაინც ვერ იღებს და მოუწოდებენ, მოითხოვენ შველას და დახმარებას, მანამ სანამ ფატალურ შედეგს მივიღებთ, ისევე როგორც ვიხილეთ აჭარასა და გურიაში.